უკეთესი მე, უკეთესი თქვენ, დღე 6 მეგობრებო, გამარჯობა, კიდე ერთი მშვენიერი დილა. ვცდილობს, რომ გაწელვები უფრო მეტი გავაკეთო, ნელ-ნელა ვცდილობს, რომ დიდი ქანი დავჯდე. დღეს თამ-თამ ლოგინშივე მომაწოდა წყალი და კავა. კავა ხო იცი ჯერ უნდა უსუნოთ, სულში მიდის და მერე კავა, დილით კავა არაფერი არ ჯობია. ბანაობის წინ აბჰიანგა გავაკეთე, ეს ვარჯიშია, თითვარჯიშია. და ბანაობის მერე აი ესე ბიჭები რო იციან, აი რო დაანგრევ თმებინ, ესე არადროს არ გააკეთო, თმა სველი ყველაზე სუსტია. აი ესე ნელა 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 ნელა. დრო მოვიდა პირველი საჭმელის. ესო პირველი საჭმელი მეგობრებო, მაგრამ პირველი საჭმელი იწყება პირველი თეფშით. ისევე ისე ნიგვზით გამზადებული კიტრი პამიდორის დაახლოებით 250 გრამი მაქვს. მე ჭონა არა მაქვს დიდი 80 კილოც არა მაქვს. ეს მეორე თეფში, სადაც გუშინ ხო ვიკიდე, გუშინ წინ გიორგობას ხორცი. ხორცი არის, ეს არის ბულიონი. ბულიონი ყველა მიცის, წემი თქმა არ უნდა, როგორ უნდა გაამზადო. დაახლოებით 3-4 საათი უნდა ნელი-ნელი გაზზე აადუგო ძვლიანებად ძვალებიც უნდა იყოს საქციელი, ეს ყველაფერი. ხორცი თუ თხის იქნება საუკეთესოა. როცა ჩვენ ვარჯიშის დროს რაღაცა გატიქელება, მოტიქელება მოხდებოდა, უცბად აქორცებდა. ეს საქონელის ხორცია, მარილია, დაფნა არის, პილპილი არის. სხვა არაფერი, თავისივე უშვებს მერე ეს ყველაფერი და საუკეთესოა კოლაგენი. ეს არის კოლაგენი. თუ ჩემი ჯერა მეგობრებო, არადროს ქორცი როცა ჭამს იმ კვებაზე ქორბალი არ აჭამო. ქორცი პლუს პური, ქორბალი ნებისმიერი დაავადება. მარტო ქორცი წამე ან იმ დროს როცა ჭამს პური, ნუ ბოსტნეულის ლაპარაკი არ არის, ჯერ ჭამს პირველი თეფში კვერცხია ან სხვა სუპია, რაღაცა საჭმელია, მაშინ შეიძლება პური. ქორცთან არადროს არ შეურიოთ პური. საჭმელი ჭამის მერე საქმეებზე წავედი მეგობრებო, ესე გამოიკურებოდა გარეთ, ჯერჯერობით მწვანეა, ცოტ-ცოტა ლამაზია, აი ეს შენობები უკვე გაქათული რო არის, ლამაზია. ეს ჯებრა, გავედი, რა ვიცი, ცივო და მალევე დაბრუნდი 4 საათში დაახლოებით 5 საათი იყო რომ დავბრუნდი სახლში. 5 საათზე ვჭამე, რა ვჭამე, აი ეს ვჭამე. ეს რა არის მეგობრებო, მაწონი, სელის თესლი, კაკალი და ეს ყველაფერი რო შერეული და დაფქვილია, ეს ვჭამე შუაში. ჩემი შიდე ძრმა გააკეთა ქაბაბი, გამომიგზავნა ჩემი ბოლო საჭმელი. ნახეთ. ეს არის. ოღონ ეს არ მომწონს მე რამ ქელა საბანია პროსტინაში რო შეფუთული არის პატარა წიწკინა ხორცი, მარტო ხორცი ჭირდება, ეს არ გვჭირდება ჩვენ, ნახშირის ღამე ჩვენ არ გვჭირდება არა აქვს საჭირო პური ჭამა ღამე საღამოთი უფრო მეტ. მე ეს ვჭამე, წავედი დღიური ნაბეჭდისთვის. დაახლოებით 5000 ნაბიჯამდე ნელ-ნელა გავდივარ უკვე, ბოლოს მე 15000-მდე მაგას გავზრდი. თქვენც საჭმელი წამის ნახევარი საათის მერე იარე მეგობრებო. ჩვენ რო ვიარე იმის მერე ბავშვებთან ვითამაშე, ანა მარიას გაუხარდა, ყოველთვის ბავშვებთან ითამაშე, სულიკავი ჯანმრთელი და ბედნიერი, უკეთესი თქვენ, უკეთესი მე, კარგად.